Omicronis tsunamis shesakheb tsinasa akhaltslo gartkhileba gaamartlda. Msoplio kovidsstatistikis ruka titkmis srulad gaciitlebulia. Imbitsirebis upretsedentod magali dghiuri machveneblit isev sheertebuli shtatebi liderobs pandemiis epicentrma ki Didi Britanetidan Saprangetshi gadainatsla. Janmo isev gvarzvnebs rom organizatsiis mier avtorizebuli qvela vaktsina fataluri gartulebisagan gvitsavs. Dreshi million zemeti COVID-19 shtatebs jer ar kholia omikronis strapad gavtselebis mizezat ki sashoba uarda degebze mogzauroba da mraval riskhovani tsveulebebis akheldeba omikroni msubukad mimdinareobs tumtsa infitsirebulta am raodenobas msoplioshi ert-erti udzlieresi jandatsvis sistemats vegar uzlebs ინფიცირების შემთხვევები არის აქ თეთრ სახლშიც. ბევრმა თქვენგანმა იცის რომ თუ ვაქცინა არ გაგიკეთებიათ მძიმედ დაავადდებით, ნაწილი დაიღუპება. გამართლება არ აქვს მას, ვინც არ აცრილა. ეს ისევ აუცრელთა პანდემიაა. ვაქცინაციის მოწინააღმდეგეების მიმართ ჯო ბაიდენზე უფრო მკაცრი საფრანგეთის პრეზიდენტია. Emmanuel Macroni აუცრელებს ცხოვრების გამწარებას პირდება. Ფრანგული მედია წერს რომ არანორმატული ლექსიკით მაკრონმა აუცრელებს ომი გამოუცხადა. საპრეზიდენტო არჩევნების წინ ასეთი მკაცრი და წინ დაუხედავი განცხადებების გაკეთება ზედმეტია. ჩვენ ყველა საფრანგეთის მოქალაქეები ვართ. 99 წლის ვარ და სამჯერ ავიცერი, აცრილი ვარ გრიპზეც. მაკრონი მართალია, აუცრელები სხვებს საფრთხეს უქმნიან. Coronavirus-ის პირველი ტალღისგან ყველაზე დაზარალებული იტალია ევროპაში პირველი ქვეყანა იქნება, სადაც ომიკრონის გამო 60 წელს გადაცილებულთათვის აცრა შესაძლოა სავალდებულო გახდეს. ვინც აცრაზე უარს ამბობს, ამპარტავანია. მათ არესმით რამხელა ზიანი შეუძლიათ სხვებს მიაყენონ, ამიტომ უნდა დაისაჯო. Omicronis talgasdan gamklavebas kveqnis chaketvisa da mkatsri shezghudvebis garashe imedovnebs Didi Britaneti. Gaertianebul sameboshi infitsirebis dghiurma machvenebelma 200000 gadaajarba shesazleblobebis gvarzia kveqanashi jandatsvis sistema. Medpersonalis didi natsili koronavirusit infitsirebis an izolatsiashi gasulis gamo gegmiur patsientebs vegar igebs Manchesteris sagrafoshi 20-de meti saavantqopo. ჩვენ დანამდვილებით არ ვიცით, როდის იქნება დაავადების პიკი და რამდენ ხანს გასტანს ის. გაერთიანებულ სამეფოში კორონავირუსის შემთხვევების ყველაზე სწრაფ ზრდას ვხედავთ. ასეთი აქამდე არასდროს ყოფილა. ჯანდაცვის ეროვნული სამსახური საბრძოლო მზადყოფნაზე გადადის. ომიკრონის გამო ჯანდაცვის სისტემაზე დატვირთვა გაიზარდა ესპანეთშიც, გაორმაგებული მაჩვენებელია უნგრეთში. კოვიდსტატისტიკაში 10%-იანი ზრდაა პოლონეთში, სადაც 24 საათში 17000 ახალი ინფიცირებული აღირიცხა. კორონავირუსზე ტესტის დადებითი პასუხი მიიღო ქვეყნის პრეზიდენტმაც. Coronavirus-ის მესამე და უფრო ძლიერი ტალღის მოლოდინშია ინდოეთი. ქვეყნის მასშტაბით ვირუსით ინფიცირების 58000 შემთხვევა აღირიცხა. ეს კვირის განმავლობაში მაჩვენებლის 6-ჯერ მატება. ინფიცირებულთა რაოდენობა სწრაფად იმატებს ომიკრონის ცუნამისთვის ვემზადებით. Coronavirus-ის უკვე მე-6 ტალღა დაიწყო იაპონიაში, მზარდი სტატისტიკა საუდის არაბეთში, ყატარსა და ქუვეითში. სინგაპურში ომიკრონის ცუნამის მოლოდინში ზრდასრულებისთვის ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზების გაკეთება დაიწყეს. ომიკრონის სწრაფად გავრცელდა არგენტინასა და ბრაზილიაშიც. ახალი ეპიდაფეთქების გამო რიო-დე-ჟანეიროში ტრადიციული კარნავალი უკვე მეორედ გაუქმდა.